Adlova, sev cautevet formașia. Sev cautevet, tan, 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 tan. Că e atât, nu? Tradițiului. Tradițiului șesula. Esi zburtia? Esi zburtia, ki. Replica. Rugaus, ra. Cipi arac, cipi amoviget. Rui. Meri arguit hrane, sa ora cu eu. Cui ceva? Vari, vari araguac. Vari araguac. Vari araguac. Ceres pipca ismene. Și un cioc ești leva. Ai camuri scurte, iar am mers. Nu ceres pipca, s-a ieșit la sacra, s-a mus să spune nici de gismen. Purtic, ești pe tara ca să fii de ben magaz, o acat ce ate. Ești cam așa, ești la popcorn. Ce ești sub care mi-s magazie și. Sada. Sada. Mă spune, vei istorie. E ca live și rog, tu ce? Live și rog. Ok. Ghiu a ciuent a demetrat. Am ajutat pe gobre, bun, dar antic dimat lua ciuent stumar, ghiu a demetrat, ia ciuent, dar sa carte o sta crevis, opiri pe urte, li tau da smeli, o el a sa tu sa o redi și ai întrebi pe carte. Hoi ce l-au istorit? Hizana e, da? O la zima care va ți via o iscondă, hoi ce da uțăm? Memet, chida. Uțăm. Dau pic de greu, Mehmet Kida, ara demes met Kida, titola ți-a zis, ho, deme ule, da, mere nu e așa ca dau amateta, teorica ți-a zis, da, mă rog, nu știu, ce înseamnă sams. Georgi, Rogor Hart, Rogor Bogzon, din Dinare, Sofia, campionat, George Robit, rasa cu urât. Rasa cu urât, mă, argentinii zgulșe, mă, tchi, vorbim, da, mindaru, argentina, moi gosi, campionat, da, Messi, albă, sau că te sroga, te smara. Sota, Sota zguaneru iulebs, da, dres nu a hot ravi. Homer, ai tamași progresi rogurot, pirueli tamași arabeptan, meore, mere polonetan, gargi tamași gundis progres, am cinevit rogetese, rogetese biare. Radkma ure, ha, pirueli tamași nangaum dinare, progresi are, ha, hovel meore tamași zumate ben mara, ese, hovela liderma pirueli meore tamași. Vermoi go, gușin Brazilia, go, dar ce ne-i romel să spui, da, mă gheba cu unda, polu tamași țago. Ese. Este rog, tu ca dresari, gadam tu ati tamași. Argentina, tu gai marjua. Goni, eram soplio campioni, gahteba. Ho, este anu, este moment sta iceren. Ei, da iceren, moment, mere, șandegi tamași, za anzli, runa creptan, act, holandii sunt creptan, varam, goni, eram holandii sunt creptan, gada te haue. Da, ai argentinii zgarda, vinge sa ghige simpatiura, este visa sa sucura. Pe haro, ai sa campionul gundia. Sa campionul gundia, ha, merom, kitho, saprangetia. Mai Brazilia. Radkma una, Brazilia, Holandia ar una gamurit schot. Espaneti zeras. Espaneti ai Espaneti. Zan magra controlebs burts. Mara șete voș da tatsua și ragaz ar momeț una este mașeme. Tama gulgunebel pazași da kvemot. Pazași. Espaneti. Germanelebi gauketes dușe. Germanelebi gapridne. Gapridne ugan im zolebs rogori titunavi chamoviden izeti. Izeti gapridne ski. Dresi, o, da, mișnelovan tamași, da, gahda, pirul, mi-au trecut finalistii, vine oba ca uiget, da, didi, vai, o, toale, viscareșe, holandii. Princip și mosalodneli, horar, mosalodneli, horar. Și asta s-a întâmplat, deci, o, angal, da, da, inci, o, angali, si medida, e. Ai, aci, mici, se ha, o, angali, da, tu, arom, mai inci. Și usrule, da, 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 mai inci, că, bro, e ha, gundurat, dar, agața asta. Da, gecuma, tamași, iseti, mai în Holandie, rațaruna, au nici nu tur, tresa, rața, iseti, am uvarnili, uascua, iar acaut, mai în seti, gunduri, ai tamași, nu, Gergirobi, ce se face uliat, horo, America zet, cu arot, Gergirobi, America zet, argi gundi, ai. Miu, ha, timi se rog, ha, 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 momente, biroțo, ta, da, iza, ba, icori, terti, gahta, da. Nu, ca ai teoric, ai momente, ci conda America, mara, mai în Tauibolo, mai în Chandaro, Clasit, clasit ați job drept, da, ceota o prometi, da, mai jere bluba, condat, ra, am tamașis. Aici, Brazilia este tu moștari, ca da, hei, da, tu moștari, ai Neymar, Gheorghi, și tu moștari, gol. Neymar este gareșe, ai realurat, ca să gebi, iar uți antiti dana clisia, mare, ai egreiari, rob, Neymar, te-ai tați cu acundia, da, Neymar, care și Didi clasis pe urtelia, Neymar, da, Neymar, roara, arahauz, Brazilis, nacrebs, radcma una, Didi dana clisia, mare, este rot, catro, Neymar, izgare și Brazilis, nacrebs, vertamaș, obstan, veritamaș, ca și ce-ți mai crebă, radcma una. Nu, gacnia, ra, sa, romel, gun, tan, dar e bitua, ca tu am tamaș sau e că erzo tam tamaș, o, ai, ha. Este motivația, alba, tu proiegi, o, magis, tau, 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 tau,
ვიდრე თქვა ნეიმარის არ ყოფნა რა. არა ხა ზოგადად თქვა რაღაცა იმ დონეზე არის თქვა ნახევარი ფინალის დონეზე თუნდაც მეოთხე ფინალების დონეზე ან მოწინააღმდეგე გააჩნია ვინ იქნება ხა ნეიმარი რო არ ყავს რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა რა ყველა გუნდისთვის მით უმეტეს ეგეთი გამორჩეული ფეხბურთი რო ყავს მაგრამ ჯობია სულ არ ყავდეს რო უფრო სხვანაირად გეგმა უფრო სხვანაირად ეწყობი ფეხბურთელებს სხვანაირი მოტივაცია აქვს თავისით და ეგ რო ყავს მე მაინც ჩენს რაღაცა ნაირად დუნდები რა რო აგერ ეხა ეს რაღაცას სვათაშორის მესიზეც იგივე შემილია თქვა არგენტინას ჭირს ეგ ამბავი ასევე ჭირდა ბარსელონას თავის დროზე როცა ბარსელონაში თამაშობდა და ვფიქრობ რომ ბრაზილია საფრანგეთი ბამპეს გარეშე ნუ თუნდაც თუნდაც ახლა თუ გუნდურა თავიღებთ ნეიმარი ალბათ უფრო მნიშვნელოვანი ფიგურაა ვიდრე ბაპე საფრანგეთში მაგრამ ბაპეს არ ყოფნა ძალიან გაუჭირდება რა თქმა უნდა მაგის მინდორზე ყოფნა მინიმუმ 3 კაცის კი ზედმეტ ყურადღება მინიმუმ ყურადღება ისეთი რომ თან ძალიან რთულია რომ ოდნავ ამოიწევი თუ არა შეიძლება ისე გადაასწროს ყველას რომ ამ სისტრაფეზე ძალიან რთულია საფრანგეთი თუ იგებს და თამაში მიყავს მე უკვე ორმაგაძნელია უკვე იხსნება ისე აბა რა ისინი აქტიურობენ შესაბამისად უფრო ზევით ამოდიან და უფრო მეტ ადგილს ტოვებენ ბაპესთვის გასაქცევად თუ გასაქცევი დაუტოვე არ მერე დამთავრებულია მაგას ეხა თოფს თუ ეხა თუ ხო ყველაერად ვერ გააჩერო როგორ უნდა გააჩერო მე არ ამგონია მაგაზე სტრაფი ფეხბურთელი იყოს ამ სოფლიო ჩემპიონატზე ბურთან ერთად გარბის ხო აი მაგაზე საუბრობ და ეგ ალბათ ანრიც გავიხსენეთ ანრიც ძალიან ისეთი იყო საფად გარბოდა და ვიღაცები შევადარდა მაგრამ თქვით რომ ის იყო ერთ-ერთი ხიზანა რო იყო ზურა რა ვიხსენებდით ხიზანას ვისთან ქონა მე გავიხსენეთ ჩენი ანუ იტალია გავიხსენეთ მე ხა გავიხსენეთ შევჩენკო შევჩენკო რო გავიხსენეთ გავიხსენეთ შენი ნათამაშები დინამო კიევი გავიხსენეთ რა უფრო სწორედ აი მაგარი დინამოი 4 დროლებს და იმებს რო უგებდა ბარსელონას და თამაში დაგებული არ ქონა არ ქონა მე არ მახსოვს დინამო კიევს სახში ახლა უცბად რო გაიხსენო ვისთან წააგო ძაძნელი გასახსენებელია გიორგი ტარნატმა რო გაიტანა ძალიან დაბალი დარტყმული რო გაუშვა მაგ დროს იყავი არა მაგ დროს არა ეგ თამაში იყო ძალიან მაგარი მაგ დროს კიევის დინამო რო იგებდა 3-1 მომენტი მომენტზე ქონდათ 4 აი შეგიძლიათ გადახვით და ნახოთ 4 მომენტი ქონათ 100%-იანი 1-1-ზე 5 მეტრი და 10 მეტრი ბავარიასთან და მორჩა 3-3 და უნდა მოეგოთ 5-1 ხო და რა არის ფეხბურთი კი ამ დროს მოგებულიც აქვთ ბაიერთან კი მაგარი თამაში თქვენი გოლებით კახას და 2-1 ხო 2-0 2-0 ხო 2-0 მიუნხენში აქვთ მაგრამ მოგებული აქვთ ბევრი თამაში არა ბარსელონასთან რეალთან 4 ტროლები და 3 ტროლები ხო და მაგას ვიხსენებდი და ვადარებდით რა მე ანუ სისტრაფეში ბურთან ერთად და სისტრაფეში უბურთოთ რა და ნუ ანრიმდე მივედით ხო ანრი ძალიან სტრაფი იყო და თან ბურთითაც რა ხო ნუ უბურთო გამგცევებზე ვლაპარაკობდით რა მე მივადექით შევას რა ნუ თქვით ახლა რომ ამ დონეზე არა ხიზანას ვკითხეთ რომ შენ უკვე ჩელსიში ნათ ის შევ აღარ იყო რა აი რაღაცა ცოტა უკვე მაინც რაღაცა ნიუერენად თამაშობდაო რა ის პერიოდი უკვე ცოტა ჩელსიში რო ჩამოვიდაო რაღაცა აკლდაო რა ან თვით დამაჯერებლობა ან რაღაცა უფორმობა ესე იყო მაგრამ ის შევაო ნუ ძალიან მაგარი იყო მილანის ხო ნუ ჯანიანი ისე რა არის ფეხბურთი რა აი ამ ხელა კლასის ფეხბურთელი ჩელსში გადავიდა და ვერ ითამაშა ის. არა, ნუ იქთან მე მაინც გონია რომ რახან მაურინიოს მაინც არ მოწონდა. ამასაც გძნობდა და ხოჭი ფეხბურთელმა თუ იცის რომ ცნეს არ მოწონხარ ისე ძალიან, მაინც ქეცნობიერად ლაღად და კარგად ვერ ახა რა. ჭაკათაა საქმე. ჭაკათ არის საქმე ხო რა. ეს არის ახლა უყურებთ აი 3-3-ით თამაშს და გიორგისაც რამდენიმე ძალიან ლამაზი შესვლა ჰქონდა. ახლა ვიხსენებ ამ თამაშს თავისთავად ნანახი. ლაბანოვსკის სპეციალური მომზადება ჰქონდა, აჩი. ესე იგი სანამ ჩემპიონატი დაიწყებოდა, ეკუტებოდი მინდორზე. მე ეგეთი ალბათ წრთნას რო უშიბლო შეიძლება დაიჭირო. ისეთ რაღაცა. ას ლაპარაკო. მე ესეთი დატვირთვები რავი თუ რამდენი მინახია შემიხედია მე არ მინახე. ისე შენ მოგიწია ლაბანასთან 2 წელი ხო? 2 წელი. 2 წელი მომზადება. 2002 ამას. სამთვიანი მომზადება. ხო აქ ხო ჩემპიონატი ზამთარში ხო იცი როგორ არის? მაგას ვიძახი სამთვიანი მომზადება. სამი სამჯერ ბორები. სამჯერ ბორები შეიძლება მე 4 წაკი ყანო კიდე. ხო.
Sicutili, samgerati varci. Magi sare Holandiebshi da im societatebshi alba da ezei. Ara, ara. Ara nu ik ik imasta shedarebit ras laparako. Anu ak bevrati da. Gazeusats, gazeusats zartuli is konda. Agdgen ai eseti mzime esborebis. Spartakshi. Ai Spartakshi kho ukure. Da daemtkhva chveni da Spartakis ertat qopna, kho. Sborebi. Suburtan. Nu e gori ganzkhoebuli stili kho gaqso Spartaki da Dinamo. Beskovi da Labanovski. Labanovski. Gheorghe, აღდგენებზე როგორ მუშაობდით ხოლმე, აი ამ ხელს დატვირთვას რო იღებდით სპორებზე. მე მაგას ხო შესაბამისად მაგარი აღდგენა უნდა და რამე თუ ესეთი სპეციალური დატვირთვები იყო, რამე აღდგენასაც სპეციალურად აკეთებდით, რამე განსაკუთრებით. აღდგენა საერთოდ ძალიან ყველაზე კაია, კაიკვება ძილი და ვიტამინიზაცია ხა ქონდათ იქ ვიტამინები ხა. ზუსტი დასახელება არ მახსოვს, მაგრამ ან განსაკუთრებულს ისეც არ შვებოდით თქვა აღდგენებზე ისეც საუნა ძილი ჭამა ხო რა? მეტი არაფერი. არა, ვიტამინიზაცია მაგარია. ქონა ხო, ჭამა, ნუ მაგას ვიძახიან. რაღაც წყალი, ჩვენ დროს ეხა არ გვასმევდნენ წყალს. არა, გამოთვლილი ჰქონდათ კომპიუტერზე. ერთ-ერთი ტესტი იყო, სანამ ის იწყებოდა სპორები კომპიუტერთან. ხო. გამოწმებდნენ იქ რეაქციას და იმათ. კომპიუტერზე. ხო. ვინდოზზე კი ახლა კომპიუტერზე. კომპიუტერზე კი. კომპიუტერზე. რეაქციის დრო როგორ ქონდა? ხო, რანდომერი მაიკაგაცია. 26 ხო 26 დაბადებული მომეთ ჩავიცი 26 გო ძალიან ძალიან ძლიერი კი ცხონებული მოტოციკლეტით გარდა და კიდე გავიხსენეთ ხო თქვი რომ ეს პაციბები თქო რა და მერე ვიხსენებდი შოტლანდიის იმდენჯერ გააკეთა პაციბია სანამ გამჯო დაანებეს შოტიკო ახვანი შოტო ხუჯერ გაიხსენე გაიქცებოდა შემობრუნდებოდა გაიქცებოდა იმდენჯერ გააკეთა პაციბია მე ბოლოს ეთქვე ეთქობა არაც ვისოე და მერე ჩააცოდა ხო ჩვენ კიდე საერთოდ ორი წუთი იყო ასე ცოტა აკეთეთ ხო გიორგი ჩვენ საინტერესო საუბარი გქონდა ასევე მეორე ფორვარდზე და აი ცრუცხრიანზე და ეხა ხო ყველა ფაქტიურად გამოკვეთილი ცხრიანი აღარ არის ყველა არის აი მესივით რა კიდე გაყენებენ წინ რა დებრონეს რო აყენებ და იმაში სიტიში რა არქმევდა და ცრუ ფორვარდი იქნება ხო და ნუ მე ვთქვი რომ ცრუ ფორვარდი იყო დემე ცრუ ფორვარდი ვიყავი მე ცრუ ფორვარდი იყო იაშკა ესე რომ ერთ ადგილას იდგედა იგი არ არის ხო ვითომ ქვია და თან ცოტა უკრიდან გვერდიდან მარცხიდან ხო და აი საუკეთესო როდის გწნობდი თავს როცა რა პოზიციაზე გასაგებია რომ თავდასხმაში იყავი მაგრამ აი მეორე თავდასხმელი ყილში უფრო კარგად გამოგდიოდა თამაში თუ ერთი წირო ვიღაცა ყავს რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ყურცა ვიღაცა შენ მაინც მურცეძებ ცოტა გადიხარ საჯა რიმოდან გადიხარ ცოტა უკან ჩამო ესეც ახლა მტრეველი იყო სულ და ერთი წამი ერთი შეხები და ხო ყველა მტრეველი იყო ყველა ყველა მაგრა იცოდა ბურთი ხო და ამიტომ უკინა რო თამაშო ბურთი უნდა დაიჭირო ცოტა მეტი და ცოტა მეც რო იჭერ ეხლა ზანე ზეხოთებოდი ბურთი მომეცი ხო ხო კი ეხლა ეხლა ოღონდ გაეც ეხლა კაც აღარ ატყუებე ხო არა არა აი ხა რო აკვირდი პარაცხელიას გარდა რავი მე მოტყუებელი არა ზუკაც კარგად იტყუება დავითაშვილი კარგად იტყუება დავითაშვილიც კი კარგად ბურთან კარგად არის არა კი მაგრამ დონეზე შევა ანუ ფიჩას ხო აქ ეხლა ნუ ეს განსაკუთრებული თვისება აქ თან მოსდევს ეს ბურთან ერთად გაქცევა ძალიან რთულია რა ახო სტრაფები ზევილაპარაკი და მერე კიდე ბურთან ერთად გამოცევები რა აი საქართველოს ნაკრებს ხო ძალიან დიდი ფუფუნება ქონდა ტექნიკური ფეხბურთელების და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ადამიანი რომელიც აი ბურთს კარგად ექცეოდა იყო ჯანო ანანიძე ყოველთვის ძალიან მიყვარდა როგორ დამოკი როგორი ურთიერთობა ქონდა ჯანოს და აი რომ იიღებ და გამშვიდებ და იცოდი რომ ფიზიკური მონაცემების შემხედვა ჯამარაული არ ყავს ნანახი ხო ბევრი თამაში არის ნუ ხა ჯამარაზე ჯამარას ხა კაც ჯამარაულიც როგორ არის ჯანოსგან განსხვავებით ხა ჯანო პატარა ხო ტანი ხო ჯანო ერიკო ჯანოს რო ესეთი ტექნიკა და თქვა ტვინი არ ქონოდა ხო ძალიან გაუჭირდებოდა არც თქვა ძლიერი მაინდა-მაინც და არც ახა ბურთი რო არ ცოდნოდა ესე მაგრამ ამ ხელა ფეხბურთს ვერ ითამაშებდა ჯამარას ახა აღნაგობა ბევრად უფრო მაგა ქონა ჯამარასნაირი არა ინტელექტი ძალიან მაღალი რა თქმა უნდა ეგეთი კარგი პარტნიორი იშვიათია დროული მომცემი უკრაინაში დაასახელეს გამი ღორსი ღორა უკრაინაში დაასახელეს ყველაზე მაგარი შუის ნახევარმცველები ჯამარაული და ტურე რა ვარია ხო ის ტურეთან იაია ტურე კი კი კიევის დინამოს შუა ხაზს ჯობდა და შახტიორის და საქტიორის თამაშობდნენ მატუზალემი რავი იქ ძალიან მაგარი ფერნანდინიო მეტალურგში ხო მეტალურგში ხო
ეგ მეტალურგი ისე ძალიან ძლიერი გუნდი, ძალიან კაი გუნდი. ჯამარა იაია ტურე მე ვიყავი და პერუს ნაკრების თავდასხმელი მენდოზა თუ გახდოს. მენდოზა. აი მენდოზა. და ის სად ყავდათ ის? აზერი კი არა და. სომეხი. ეხა პიუნიკის ტრენერია. რაგვარია? იეგიშა მელიქია. ეხა არის პიუნიკის მთავარი მწვრთნელი და იმაზე გაიყვანა გუნდი. და ბოლო თამაში რომ მოეგო გადიოდნენ. გადიოდა. და წააგო ბოლო თამაში, თორე გადიოდნენ. კი ბატონო. დღეს როისოდი ძნელი ჩემპიონატი იყო. აი რუსეთში ხო მაგრამ თამაშია უკრაინა უარო. უარესი იყო. რა თქმა უნდა. ი გაზიან ფიზიკა. ან უკრაინა უფრო ფიზიკური? კი ძალიან ძლიერები არიან ფიზიკაში. უკრაინა უფრო ძნელი სათამაშო. ხო, დინამო კიევში თამაშობდა, წარმოიდგინე, ხო? ეხლა რაც არ უნდა იყოს. ძნელია ვიდრე რუსეთში. მაინც სუბოს ეხლა პირველ ნომერში თამაშობდა. მიუხედავად იმისა, ალანია თქვა მაშინ კაი გუნდი იყო, მაგრამ ეხლა სპარტაკი იყო, ცსკა იყო, ლოკომოტივი იყო. ზენიტი, დინამო მოსკოვა. ნუ ანუ ყველა იყო რა, ისინი ხო ყველა იქ იყვნენ. აქ ეხა მაინც უნდა აღიაროთ რომ 2-3 დნეპრი იყო ეხა ესეთი კაი შენ დნეპრი მაგ დროს არ იყო კაი ეგეთი გუნდი ისეთი კაი არის ისეთი არისო ისეთი არის 3 გუნდი და 3 გუნდი 4 ხო შახტიორი კიევის დინამო მეტალურგი მეტალისტი ხარკოვი ხო მაგრამ ნუ ხა ზენიტი ცსკა სპარტაკი და მოსკოვა არის არა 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 რა თქმა უნდა არა არა აი ფულის დიდი გასხოვება გასხოვება რუსეთში ძალიან დიდი ფული ეხაც დიდი ფულია. ეხა ხო მოხსნეს იმიდა და რამხელა ფულს უხდია. ნო, მაინც შეინარჩუნდა. აა გობანოვსკი რაც დატოვა. აი საფეხბურთო ფილოსოფია უკრაინაში. გასაგებია ხა დღეს უკრაინაში რაც ხდება ყველა მიჩვით, მაგრამ კარგად გააგრძელეს მისმა შთამომავლებმა იმ უკრაინის ხელმძღვანელებმა ფეხბურთში. აი გობანოვსკის დანატოვარი კარგად გააგრძელეს. ცდილობდნენ, მაგრამ ეგ უნდა დაიბადო ეგეთ. მე არ ამგონია რა ხა აჩი რომ მაგარი მწრელია გადავიღო და მეც ისეთი ვიქნები. ეგ უნდა დაიბადო. როგორც ფეხბურთელი ხوار მიუბაძავ და უშო სხვა. ისე რომ ვითამაშა ხო? ძნელია ეგეთი. ალბათ ყველაზე მეტად ფომენკომ. კი, ფომენკომ გამარჯვებული რო ფომენკოს ნაკრების დონეზეც და კი, კი, ფომენკო. ლანჩხუთის გურიაში არის ხო ფომენკო? კი, ხო, მაგრამ მე ნაკრებში ძალიან წარმატებული იყო. შევასრულებაზე რას იქ? ნაკრებში ხო ვერაფერს ვერ დავიტყვით რომ შენი ვრად ნუ შედეგი დადო კი კი ნაკრებში კი მე ნუ იტალიაში ცოტა იტალიაში ხა ნუ ეხა რაღაც ჩაიბარა ცუდ გუნჩი და ცუდ მოხდა ძალიან მე არ ვიცი შევჩენკოს ხელა ფიგურა როგორ დათანხმდა ჯენოაში და არა ხა ხო დანიშნეს კიდე გავარკვევ ხა ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე არ დანიშნეს ა ოლიმპიურ თაირჩიეს დაიჭირეს დაი ნახევარიც დაიჭირეს ფედერაცია დაიჭირეს კი იცი ნახე ეგა უკრაინის ფედერაციის 1-3-4 კაცი დაიჭირა. არა ბიჭო, მე რა მიყვის, იცი? ამ დროს არ შემოეღობა მაინც. ან ეთქვა რომ მე ომი დაიწყო და ვეღარ გავაკეთეო. ხო, ის არა, ხო, ნუ იქ რაღაცა გაფლანგვაზე იყოს. ხო, რაღაცები ქონა. შევა დანიშნეს ოლიმპიურ კომიტეტში. გონი, არ ვიცი, უკრაინული მას მკითხულობდი, მაგრამ ერთი ნახეთ ფედერაციაში არა. ანდრეი შევჩენკო. რა ცუდ დროს ავიდა იმ ჯენუაში, ჩემი აზრით რა, არ უნდა წასულიყო ეგეთ ცუდ გუნჩში რა. შეეძლო ეხა შევას რომ უკეთეს გუნჩში წასულიყო. ან თუნდაც მე ვფიქრობ რომ უნდა დაჩერილიყო. კი, კი, კი. უკრაინის ნაციონალური ოლიმპიური კომიტეტი ვიცე-პრეზიდენტი. ა, ვიცე-პრეზიდენტი. ა, ვიცე-პრეზიდენტი, პრეზიდენტი ვინ არის? გავარკვევ. ეხლა გავიგებ. ა, ესე იგი, ხო ანუ ტრენერობა არის. პრეზიდენტი არის ვადიმ გუდსეიტ. გუცეიტი და სარაქია გენდივანი ნატალია კოვალენკო რა ყოფილიყო ამ ნაკრებში რაღაცა ფულზე ივაჭრაო ცოტა მეტი მოითხოვა არ ვიცი ახლა ესე წერდნენ და რამდენად მართალია არ ვიცი არა ჯენოა საშინელ გუნდში გადავიდა ეს იყო აი რო უკვე მიტანჯებო ჯენოა დაღუპული იყო უკვე მილანში იყო სუდათ რო ქონა საქმე მილანს მოხსნას უპირებდნენ ეხა მწვრთნელი ვინც არის პიოლი ხო პიოლი არ არის და შევაზე იყო ლაპარაკი და 11 თამაში მოიგო ზედიზედ მე როგორც კი იგძნო რომ ხსნიანო მოიგო რა 11 თამაში და მე წავიდა და კი გახდა აგი ამ თამაშზე ბატონი კოტე მახარაძის კომენტარით იყო ეს ყველაფერი და ძალიან ამაყობდა რომ ორი ქართველი თამაშობდა და ნუ ორივემ რო გაიტანე ძალიან მახსოვს ძალიან ემოციური გამოსვლა ჰქონდა როგორი ამაყი და ბედნიერი იყო მაგაცობდა მაგი ლობანოვსკისთან კოტე კი წარმოუდგენელი ავტორიტეტის მქონე კაცი იყო ხო არ ჩვენ დაგყვებოდა თამაშებზე ხოლმე დინამოზე არ არის ჯერო უსმენ დაყვებოდა აბა
უსმენდი ყვებოდა, ნუ აი ჯერ იუმორით და მერე ნუ აი აი როგორი თხრობა და აი როგორი ის ხონა, ხო? აი გადმოცემის უნარი ხა და არ ჩულებს. რუსებსაც ძალიან უყვართ. კი, კი, რუსებსაც ძალიან უყვართ. დღემდე სხვათა შორის უზბეკეთში ყველა მეორე კოტე მახარაძე, კოტე მახარაძე ყველას ახსოვს რა, ანუ იხსენება, აი როგორც ფეხბურთელს იხსენებდნენ, ისე იხსენებდა როგორც სპორტულ კომენტატორს. კი, ძალიან ბევრი სიუჟეტი მინახავს მიძღვნილი ბატონო. ეხა არ არის ხო პაქტაკური პირველზე რაღაც ჩავხედე. პაქტაკური გახდა ჩემპიონი, კი? არა, არა, ეხლა, ეხლა. არა, მორჩა სეზონი, მოუგეს. ბოლო სამ ტურში მოიგეს. და საქართველოს ის რომ ჩავხედე ეს ვიდეო ხო აგებდნენ და იმან ერთი წაგო, ერთი ფრე და ეს ამან მოიგო. აი იმას რომ მოიგო ის ხდებოდა. ის რომ მოიგო ის გახდებოდა. ბოლო ტურში ესე მოიგეს ამათმა ჩემპიონს. დინამოს დღეს გახდა საქართველოს ჩემპიონი. დინამოს დღეს გახდა სხვათა შორის მინდა მიულოცო დიაბრიშვილსაც და თელ დინამოს ჩემპიონობა, მაგრამ ნუ გულს ნუ გაიტეხს ბათუმი, იმიტომ რომ რაღარში თმოუგო. 2-1. ორთნოს უგებდა გაგრაზა, მე 2-1 და იმან ვერ მოიგო ბათუმა. 3-3 თუ 2-2 ითამაშა ქუთაისთან. ქუთაისთან. და გორმა მოუგო წყალტუბოს და გავიდა გორი UEFA-ზე და ასე გორსაც მინდა მიულოცე. უკრაინელი ფრენი ყავთ. ხო, უკრაინელი, кай ბიჭია ხო. გონი თქვენ დროს იყო ხო თუ არა? ხო, თამაშობდა და აი ძალიან კარგად ილაპარაკა შოთიზეც და ნუ აიაქსის პერიოდში. ეს გოლი იყო ხო იცი? ეს გოლი იყო, კი. აი ნახე. აა. გამეორებენ ახლა ხო. აქ არის იგი. აა, თან ხო, შენ და კი ხო. მაგრამ ვიგინე, კახამ ჩამოაწოდა. ხო. უყურე ნახე. უი, მაგ მე მგონი მაგრამ. რა შეგვიდა და მეტრა ნახევარი იყო იმან. მაშინ სად იყო? ვინ საჯობდა ნეტა? ხომ არა, აი იქნება 2-0 გიმოუგება. აა, ჩემ დროს სად იყო? ვარი. და ჩიპიანი ვარ. ჩიპიანი, აი? აჰა. აა, ერთი შეკითხვა მინდა გიორგი რო დაგისვან, ყოველას კარიერაში გამორჩეული თამაშები არსებობს, ბაიერნთანაც თავისთავად ასე შეგულია რო ჩავთვალოთ, მაგრამ ბერნაბეუზე რაც გამორჩეული თამაში არის დაბადების დღეზე ანდერლეხთან. ანდერლეხთან? ანდერლეხთან 26 სექტემბერს. სა კიევში? და ჩემ დაბადების დღეზე კიევში. 4-0 მოვიგეთ. ხა. წავედით ბელგიაში და 4 გვასია მოვნეს. უკანტო. უკან 4-1. აი რა. ო. და ეს ამ პირველ რიგში. არა, ჯგუფური იყო, მაგრამ ვითამაშოთ 4-0 მოვიგეთ და მეთქი. ხა, ნუ რა, ეხა იქაც და იქაც 4-0. აქ უკვე 11 ნომერი ხარ. არა, ნუ იქ რა გვიქნეს, იცი? ანდელეხტო, ხო? ისენი ანდელექს ყავდა რაძინსკი. გეტყვი, რაძინსკი და მაღალი როი ყო. კოლერი. კოლერი. კოლერი, ხო. სანამ დორტმუნდში წავიდოდა. აი, აი ეს ერთ თავდასხმაა. ვიცი, სანამ დორტმუნდში წავიდოდა, ხო. ჩეხი, ჩეხი. ჩეხი თვითონ ვიგებთ. აჩი რო წამოვიდნენ, რო დაიწეს, აი დაგვიმთავრეს ბოლომდე. მაგარი აქ დო ეს გული. თქვენგან. აა. ახამში აქ. ახამში აქ. აა, ახამში აქ და მოიწედეთ. კი. აგესო ეს თუ გოლი აქვს შეგდებული სულ უკან უთხეს რო ფარავს მაშინ ხო ერთი თოს ვიგებთ და მეთქი გავედით ჯგუფიდან და ეგ არის ა გაგაჩერეს ჰა ჯგუფში ჩაქტოვე ჩაქტოვეს ჯგუფში აქ ხო მანჩესტერი წავდათ ჯგუფში ხო იბატონო ის მანჩესტერი აუ რა არა მანჩესტერმა ვერაფერი ამათმა გვიქნეს აქ გვიქნეს და იქ სახში თქვენ უკენით 4-0 აქ 4-1 წავაგეთ ხო რაღა ეს ჩაირთო 4-0